Davivadet Khinvalchi, gavizardes skolae davamtavre institutis Khinvalchi davamtavre mushaobdi Khinvalchi. Shemdeg 75 წელს წავედი საერთოდ აქედან გავთხოვდი და გადავედი საცხოვრებლად რუსთავში. Ჩემ მეუღლე ერგნეთიდან იყო. Ქართულ-რუსული ურთიერთობა და ოსური ურთიერთობა რომ დაეძაბა 91 წელს ჩემ მეუღლე აქ დაიღუპა ტერიტორიული მთლიანობის დაცვისათვის. Ჩემი ცხოვრება მუდმივად დაუკავშირე ერგნეთს. Ერთი იმიტომ რომ ჩემ მეუღლის საფლავი აქ არის, შვილები აქ გაიზარდნენ ჩემი. Მეორეც იმიტომ რომ ძალიან ახლოს ვარ ცხინვალთან 2004 წლიდან. Ჩართული ვიყავი ქართულ ოსური ურთიერთობების დარეგულირების საქმეში. Მუშაობდი ცხინვალის ეუთოს ოფისში შერეული საკონტროლო კომისიის ჟურნალისტად ქართული მხრიდან. Და ის სასიკეთო ძვრები, რომლებიც ხდებოდა, რომლებიც იგეგმებოდა ურთიერთობის დასარეგულირებლად, ფაქტიურად ჩემს თვალწინ ხდებოდა. Მაგრამ სამწუხარო დარეგულირების ნაცვლად გაუარესებული მდგომარეობა მივიღეთ. Ომმა გადააფასა აბსოლუტურად ყველაფერი და მე ამხელა ქალი დავწმუნდი იმაში, რომ საქმე არ არის მხოლოდ მატერიალური. Აქ სულ სხვა ღირებულებებია, ეს არის სიცოცხლე, აქ არის ადამიანები, სიყვარული, პატივისცემა, ურთიერთთანადგომა და ურთიერთგატანა. Როდესაც ომი დამთავრდა, დავბრუნდით, ერთი წლის შემდეგ ფაქტიურად დავბრუნდით და ასე თუ ისე აღდგა, დაიწყო სოფელ ერგნეთში სიცოცხლის, ასე ვთქვათ, აღდგენა. მართალია 160 სახლი დაიწვა ომის შედეგად და ძალიან ცოტა ხალხი დაბრუნდა, იმიტომ რომ თავში საფარი უბრალოდ არ ჰქონდა, ტრენად გადამწვარი იყო სოფელი. სკოლამაც მარტში უკვე დაიწყო ფუნქციონირება და სადღაც 30 ბავშვამდე მოგროვდა გაფანტულები რომ იყვნენ გორში, თბილისში და ასე შემდეგ. Დადგა ზაფხული და ბავშვებმა არ იცოდნენ რა უნდა გაეკეთებინათ. უსაგნოდ დაბოდიალებდნენ ამ დამწვარ გადამწვარეზოში, თამაშობდნენ აი ამ დამწვარ დაფერფლილ ქვიშაში. Იყო საშიშროება რომ ზემოდან რაღაცა ჩამოვარდნილიყო, არ იყო განაღმული ეს ტერიტორიები. Პირადად ჩემს ეზოში 13 კასეტური ნაღმი ააფეთქეს. Ერთადერთი სათამაშო რაც იყო, ეს იყო ომობანას თამაში. გადავწყვიტე რომ ამ ბავშვებისთვის რაღაცა ერთი 10 დღე იქნებოდა თუ რაღაცა ბედნიერი დღე მეჩუქებინა. ვიწყე ზუსტად საზაფხულო სკოლა ბანაკის გაკეთება და ღვთის მადლით გამოგვივიდა. Იძულებით გადაადგილებულ ქალთა ასოციაციამ, რომელსაც ხელმძღვანელობს ქალბატონი იულია ხარაშვილი, გულთან მიიტანა ეს ჩვენი მდგომარეობა და დაგვაფინანსა. საქართველოს კარიტასმა დაგვიმატა კიდევ 5 დღე და დაგვაფინანსა. ეს იყო ამ ბავშვებისთვის არაჩვეულებრივი 15 დღე, რომელიც მათი ისე ფსიქოსამედიცინო რეაბილიტაციისათვის გჭირდებოდა. Იყო ბანაკის მუშაობის მეორე წელი და ერთ-ერთი ბავშვი, ძალიან საყვარელი ბავშვი, გოგონა, 8 წლის გოგონა, როდესაც ბავშვების სახლში გაუშვით, ხელით ჩუმად რაღაცა მიქონდა დამალული, ასე ვთქვათ, ხელში რა გაქვს დამალული მეთქი და როდესაც გახსნა, მე ვიფიქრე ან ფანქარი მოეწონა, ან მარკერი მოეწონა და ის მიქონდა. Როდესაც გახსნა ხელში, დავინახე რომ ხელის გულზე კატლეტი ჰქონდა დადებული. Როდესაც გამიკვირდა, იცით, ვერ მივხვდი ამის და როდესაც შევიკითხე, რა რატომ მიგაქვს ეს კატლეტი მეთქი? მითხრა რომ მეო ჩემს უმცროს დას უნდა წავუღო, რომელიც ბანაკში არ დადიოდა, იმას უნდა წავუღო და ვაჭამო. იცით, ძალიან შემძრა ამ ფაქტმა და ეს არის აი უმძიმესი მომენტი, როდესაც ბავშვები დღევანდელ სიტუაციაში 21 საუკუნეში შიმშილობენ, როდესაც ბავშვებს არ აქვს სრულფასოვანი კვება. Მე ვფიქრობ, რომ ასეთი ბანაკი მარტო ერგნეთში კი არა, თითქმის ყველა სოფელში უნდა იყოს ყოველწლიურად. ბავშვებს როგორც ხედავთ, ასეთი ლაღები და გახსნილები არიან. ეს არის ქალბატონილიას ძალიან დიდი დამსახურება. ასევე ამ პროექტის განმავლობაში რაც ეს ხორციელდება, ქალბატონმალიამ არაერთი კიდე აქცია გააკეთა. ეს იყო მაგალითად ექიმების მობილური ჯგუფი იქნა ჩამოყვანილი თბილისიდან სხვადასხვა პროფილის და ეს იყო ომის შემდგომი პერიოდი, როდესაც ყველას ეკონომიურად ძალიან უჭირდა და ჯანმრთელობის პრობლემები ძალიან უხვათ იყო. მოხდა ამ სოფლის მოსახლეობის მთლიანად გადასინჯვა, მედიკამენტებით უზრუნველყოფა. ასევე ქალბატონ ილიას დახმარებით სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციები შემოდიან სოფელში და სხვადასხვა პროექტებს ახორციელებენ. 6 საათზე დგება ქალი,
და 15 16 ვედროს არსებს ის დაუშვათ ატამი აქვს თუ რაღაცა აქვს ოჯახში შვილებს რომ არაჭმევს და რომ უნდა რომ სადღაცას ბაზარში წაიყოს და გაყიდოს რომ იმით ქვილი იყიდოს ჩართული ვარ კოალიციაში ეს არის კოალიცია ქალთა პოლიტიკური ჩართულობისათვის სადაც რეგიონის სხვადასხვა ასაკის ქალბატონები არიან თამოყრილი ეს ის ხალხია რომლებსაც აქვს სურვილი სასიკეთო, რა თქმა უნდა, რამე შეიცვალოს რეგიონის ცხოვრებაში. Და ეს ქალბატონები გამოთქვეს სურვილი, რომ ჩაერთონ აი ამ ცვლილებებში. Მე არ ვამბობ, რომ აუცილებლად ჩვენ ჩამოყალიბებული პოლიტიკოსები ვართ, მაგრამ თითოეული ადამიანი თანდათან სწავლობთ ამას ყველაფერს. თითოეული ქალბატონი თუ ერთ აგურს მაინც დადებს იმისათვის, რომ რეგიონში პოლიტიკური და არამარტო პოლიტიკური სიტუაცია შეიცვალოს, სამოქალაქო საზოგადოება გაიზარდოს, სამოქალაქო საზოგადოება გახდეს უფრო დემოკრატიული, უფრო ჰუმანური, ადამიანური. Მე ვფიქრობ, რომ ჩვენი ცხოვრება ბევრად უკეთესი გახდება. ვფიქრობ, რომ ქალები დიდი დოზით უნდა იყვნენ ჩართული პოლიტიკაში და განსაკუთრებით მოლაპარაკებების პროცესში. ქალებმა თავიანთ თავზე უნდა აიღონ, უნდა გამოვიდნენ ოჯახის, ასე ვთქვათ, მარწუხებიდან და თავიანთ თავზე უნდა აიღონ მართვა. Ara marto, სახელმწიფოს შიგნით, არამედ სამშვიდობო პროცესებში უნდა იყვნენ ქალბატონები აუცილებლად ჩართული და ეს ჩემი დიდი სურვილია რომ ასე იყოს.